Ага салдаби танамамулану ჩვენს ყველას ვირჩევთ და დღეს სტუდიაში ვართ პარტია თეთრების თავმჯდომარე ბატონ თემურ შაშიაშვილი, პოლიტოლოგი გია კუჭავა და მამულის თავმჯდომარე თემურ ბობოხიძე. Ну, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ პარტია თეთრების კოალიცია მოხსნა არჩევნები და თავისთავად ჩვენ ძალიან დიდი სამუშაოები ჩავატარეთ, რომ მიგვეღო მონაწილეობა არჩევნებშიც და სასამართლოში წარმოადგენთ განცხადება. ძალიან რთული პერიოდი ჰქონდა, რომ თქვენ დღედაღამ მუშაობდით, თითქმის 24 საათიანი სამუშაო პროცესი ჰქონდა. ჯერ თვითონ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დააგვიანა დადგენილების გადმოცემა. ესე იგი 15-ში გამოსცეს დადგენილება, გადმოგვცეს 16-ში, განკარგულება უფრო სწორად, გადმოგვცეს 16-ში 18 საათზე. Და ხელმოწერის ნიმუში ბლანკები გადმოგვცეს 19 საათზე, ხო გია? 19 საათი 25. ხო, დაახლოებით 7 საათზე, 19 საათზე გადმოგვცეს, რაც კანცელარია დაკეტილი იყო და მე დაუსვიქიდებაც ეს კითხვა, რომ კანცელარიაში როგორ გაატარეთ მეთქი ეს, როგორ გადმოეცით მეთქი, იმიტომ თქვენ კანცელარია დაკეტდა არ მუშაობთო და საერთობიურად. Ну, ფაქტიურად ჩვენ ერთი დღე მოგვცეს. ისეთ შაბათი დღე იყო 6 საათამდე ჩვენ შეგვეძინა სარჩელი და შეგვეტანა. ყველანაირად ეცადე, რომ კოალიცია თეთრებს არ მიეღოთ არჩევნებში მონაწილეობა, ყველაფერი გააკეთეს აბსოლუტურად, ყველანაირად ცდილობდნენ, რომ ხელი შეეშალათ. ჩვენ მოასწარით სწორედ 6 საათს უკვდა 4 წუთი, რომ ჩვენ სასამართლოში შევიტანეთ საჩივარი. იმ საღამოს დაახლოებით 21 საათზე დაგვირეკეს, რომ ხარვეზი დაგიდგინეთ, გამოვცეს ეს ხარვეზით და დრო მოვცეს. კვირა დღე იყო, დილის 11 საათამდე მოიტანეთო შესრულებული ხარვეზი და ჩააბარეთო. Ну, ეს რაღაც ცოტა რთულია, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ღამე უნდა გააკეთო ეს მასალა, შეადგინო და ამუშაო და დილით შეიტანო 11 საათამდე. Ну, ჩვენ მოგვიწია ტელეგრამი მუშაობა, დაგვეხმარეთ ადვოკატები, ეს ადვოკატები რომ უღანგაროთ დაგვეხმარენ, გვერდზე დაგვიდგენ, გააკეთეს ყველაფერი, დაგვეხმარენ, შევიტანეთ დილით სადაც 11 საათამდე ეს ჩვენ განაცხადი და დღეს ფერისვალებაზე დანიშნეს სასამართლო პროცესი. მე მინდა ფერისვალება მიულოცო საქართველოს ქართულ ხალხს და ფერი ეცვალოს თავრობასაც, ხელისუფლებასაც, ეკონომიკასაც და ყველაფერი სასიკეთოდ წასულიყოს. დღეს როგორც მოგვიგე, დღეს ჩანაშნული იყო სასამართლო პროცესი 12 საათზე და მივიღეთ ამ პროცესში მონაწილეობა. წარმოდგინეთ მოსამართლეს საბუთები, სადაც კონკრეტულად იყო დარღვევები კალიგრაფიასთან, ხელწერასთან დაკავშირებით. წარმოდგინეთ ის ფაქტი, რომ მაგალითად სამიანი რო გადაკეთებული იყო რვიანად, ოთხიანი ცხრიანად და ძალიან ბევრი ფაქტები წარმოდგინეთ. წარმოდგინეთ ისეთი ფაქტები, რომელიც პიროვნება ნამდვილად პირადობაც ემთხვევა, სახელიც, გვარიც, დაბადების წელიც, ყველაფერი ემთხვევა და მაინც გადაშლილი არის. ძალიან ბევრი, დაახლოებით 140 ფურცელი წარმოდგინეთ. პლუს ამას ჩვენ წარმოდგინეთ კიდე რამოდენიმე ფურცელი პიროვნებების, რომელიც არის სწორი, სახელიც, გვარიც, პირადობაც. შინ 30 კაცია, როგორც მოგეხსენებათ, შინ დარეგისტრებული და ხელმოწერი. მაგრამ ყველაფერმა ამან ფუჭად ჩაიარა, ყურადღება არ მიაქციეს ამ ჩვენ საუბარს, ამ ჩვენ წარდგენილ დოკუმენტაციას და ბატონმა მოსამართლემ გამოგვიცხადა, რომ პარტია თეთრები ვერ მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას. მადგომიათ, რომ ჩვენ გავხტეხეს, მაგრამ მეც და ბატონმა თემურიმაც უთხარეთ, რომ პირიქით ჩვენ ვინცხებთ, ჩვენ მაინც საარჩევნო კამპანიას ვაგრძელებთ, ჩვენ არ გავჩერდებით, კიდევ გავასაჩივრებთ, მივიღებთ ზომებს და პირიქით ჩვენ უნდა გავაგრძელებთ მოსახლეობასთან შეხვედრას და სწორედ მოსახლეობას ვათქმევით თავის სიტყვას. ასე რომ, ჯერჯერობით კიდევ ბოლომდე არის ეს სასამართლო პროცესები დამთავრებული და ვაგრძელებთ ბრძოლას ბოლომდე. დღეს ძალიან ბევრი ჩვენი ორგანიზაციის წევრები ესწრებოდნენ სასამართლოს და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ სასამართლოში, რომელ დარგში ჩატარდა სხდომა,
ორმოცდა მეერთე დაბაში. აქ პირდაპირ მიყვანეშეს ორმოცდა ერთი ნომერთან გავ საქმე ფაქტიურად და კარგად მოგესალებათ. 4 რო 1 მივუმატოთ არის 5. და შესაკრებთა განანაცვლების ჯამი არ ეცნობა, ამიტომ 41 და 5 ნომერი 21 და იგივე ხალხია, ერთი და იგივე მიმართულება და ერთი და იგივე აზრი, შეხედულება და ყველაფერი. არი ფიქროთ რომ ნაცები სხვა არიან, ხოცები სხვა არიან. ერთი გუნდია ეს ორივე და ორივე გუნდი ებძვის კოალიცია თეთრებს, რომ არ მიიღო არჩევნებში მონაწილეობა და ყველანაირად შემუშავო ხელი. რა სიტყვი ბატონო თემა? დღევანდელ პროცესთან დაკავშირებით. პირველ რიგში მე დღეს ძალიან დიდი ძალა მივიღე. ამ დროს შეიძლება კაცი დეპრესიაში ჩავარდე, შეიძლება რომ იფიქრო რომ მართლა არაფერი ღირს, მაგრამ მე მივიღე ძალიან დიდი მუხტი. როცა ასეთი სასამართლოა, როცა ასეთი საარჩევნო კომისია, როცა ყველაფერი ქვეყანაში უშიშროების მიერ იმართება, როცა უშიშროების მსხვერპლია ყველაფერი და ბიძინევანიშვილიც კი უშიშროების მსხვერპლია, კაცმა არის ეს უშიშროებას ვინ მართავს, მთელი ხალხი უნდა დადგეს ფეხზე. ვისი ეშინიათ მათ? მათ ეშინიათ ხალხის. რატომ ებძოდნენ თეთრებს? თეთრებს ებძოდნენ იმიტომ, რომ კი არა, რომ ჩვენ ეშინიათ. ებძოდნენ იმიტომ, რომ ჩვენ ხალხის სიას ვადგენდით. და პირველივე გვარები აი გამოჩნდა ძალიან საინტერესო. ვერ შეედრება იმ პარლამენტს ვერაფერი, რა კანდიდატურებსაც ხალხი გვისახელებს. ეს იქნება მართლაც უნიკალური პარლამენტი. ამიტომ ფაქტია, რომ ჩვენ კი არ უნდა გავჩერდეთ, ორივე მხრით უნდა წავიდეთ, თუმცა ძალიან ბევრი ვინმეს აშინებენ, აშინებენ იმით, რომ შეიძლება ადამიანმა გახსოვთ რა, კაც ჩამოვიდა წყალტუბოდან, ჩემი ხელის მოწერა წაშალეთ რა. იმდე იმას ამართმევენო, რა ქვია ეს, სოციალური დახმარებას, ამ ეს მე ხო კონკრეტულ ფაქტებზე ვლაპარაკობ რა. აი უამრავი ძალიან ბევრი რა. აი ეს პარტიები ვამბობდით იმას, რომ ამ პარტიებით მომავალი არა აქვს და როგორ გაიყიდნენ პარტიები ვნახეთ. ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩაგვაყენა არა ერთმა, ორმა და სამმა პარტიამ, იმიტომ რომ მოლაპარაკებები ჰქონდა ჩვენთან, მივდიოდით ვიჯექით ერთად, ხან 18 ხმერებ ჩამოვედით ქვემო, ჩამოვედით ბოლოს 5-6 და ველოდებოდით იმას, როცა დიდი ეს გაერთიანება შედებოდა, მაშინ დავიწყებდით ხელმოწერას. თუმცა რამდენიმე პარტია პარალელურ რეჟიმში ხელმოწერას აკეთებს, ან მოძებნე საერთოენა ხელისუფლებასთან, იმად გაიარეს ისე, რომ არც გაგვიგია, არ ჩვენ, არც არავის, პარტიის თავმჯდომარეს მოადგილეებს არ გაუგიათ, ჩვენთან რომ წარმოადგენენ, იმათ არ გაუგიათ არაფერი, ასეთი ერთი და ორი კი არ არის, რამდენიმე ზია ლაპარაკი. აი ამიტომ კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ეს იყო პოლიტიკური პროცესი, პოლიტიკური პროცესი იყო თუნდაც ერთი რამით. აი ვისაც, ვინც ახლა ისმენთ ან უყურებთ ამ გადაცემას, აი რა უნდა შეგვეთავაზებინა უკეთესი, ვეუბნებით. თქვენ ხო ამბობთ, რომ ჩვენ წარმოვადგინეთ 32 ასასამდე რა ხელმოწერა, რომ ესე იგი დაახარვეზე 9000-მდე, ხომ? და გვაკლდება 2000 რაღაც ხმა, ხომ? აი აგერ ზის კაცი ბატონი გია კუჭავა, რომელიც ამბობს 112-ა ჯავში, ხო? 112-ა, რომელიც მისი დაახარვეზეს. აქედან თავიდან 56 აღადგინეს, მაგრამ ან არ იცოდა კიდე რომ დანარჩა 66-ეც თუ იყო ასეთი რამ. ამიტომ ერთი და იგივე რამისთვის 56 აღადგინეს და 66-ი არა. 66-ი 2000-ზე მეტი ხმა არის. აღარ ვლაპარაკობ იმას, რომ ჩვენ რეალურად შეგვიძლია კარგი ნორმალური მოსამართლისა და საარჩევნო პირობებში შეგვიძლია აღადგინა როგორც მინიმუმ 5000. 6000 რეალურია, მაგრამ მინიმუმ 5000. მაგრამ ჩვენ რა შევთავაზეთ მათ? რომ ჩვენ შევთავაზეთ, მოდით დააბრუნეთ ეს საარჩევნო კომისიაში და ყველა გვარი, რომელზეც მათ აქვთ პრეტენზია, ჩვენს მივალთ და გავიაროთ ყველა გვარი. და ესე იგი ხალხმა დაინახოს, პირდაპირ ეთერში გავაკეთოთ ეს. ამაზე რო უარს იტყვიან, მე კიდევ ვემიტყვი, მეტყვის პოლიტიკური არ არის. ამაზე რა უარის თქმა შეიძლება, რომ ჩვენ ვთავაზობთ იმას, რომ ყველა რაზეც გავთ თქვენ შენიშვნა, იქ არის ერთი 2-3000 ჩვენ ისედაც ვნახეთ ბატონო თემურ, რომელიც არ ვეკამათებით იმაზე, ხომ? ხო არ არის რა რაღაც, ისინი ხო არა ვართ ურწმუნო თომები, რომ თუ კაცი გეუბნება რომ ეს არ არის, გაიზიარე, მაგრამ მეორე მხარესაც ხო უნდა იყოს თანაგრძნობით
გამომხატველი მითუბრო რომ როგორც აკითხა რუსეთსა და საქართველოსში დარჩა მარტო ეს ხელმოწერები და პრივილეგირებული და არალეგირი თუ რაღაც ხო ნუ ესე იგი პარტია მხოლოდ საქართველოსში დარჩა სხვაგან არსად არ არის ჩვენ ამათვის ყველაფრისთვის ვიბრძოლეთ რომ ეს გაუქმდეს მაგრამ ყველაზე დიდი უბედურება ვინ არის ყველაზე დიდი უბედურება ამ ქვეყანაში გახდა და ჩვენ მე ხმა მაგდა მამა უშიშროება და მისი მინისტრი პრაქტიკულად ეს არის დღეს ქვეყნის საშიშროება ბიზინა ივანიშვილს როგორ ჩანს უშიშროების გარეშე და უშიშროების იმის არ შეუძლია მართვა მე არც იმას გამოვიცხავ რომ ადამიანები ისე შეაშინონ რომ რეალურად თქვას რომ ხელი არ მომიწერიაო არ არის პრობლემა ხალხის გამოჩდება ყველაფერი გამოჩდება და დღეს უთხარით ერთი რამ რომ დაგვიბრუნდა სამ დღეში უნდა გაგესწორები ახალი ხელმოწერა უნდა გაგვეკეთებია ესე იგი პირველი იმიდან როცა დაბრუნდა ესე იგი დაახლოებით 25 მაგრამ ვთქვით გავაკეთეთ 32000 ესე იგი როგორ წარმოუდგენია ვინმეს რომ ერთ კაც შეეძლო თქვა აი თუნდაც იგივე ბატონ გია კუჭავას რომ სამი დღის განმავლობაში 120 თავისი აღედგინა თუ 112 ამიტომ თხოვა ვიღაცას ამაში არც უმაღლეს ვამბობთ პირდაპირ ასე გადაგვიდა თხოვა ვიღაცას რომ შენ მომეხმარე იმაში რომ ამ ხალხთან მოიწვიე გააკეთე ორგანიზებაზე მომეხმარე და მე გარკვეულზე გაინაწილეს და ხელს მომოვაწერ და კალიგრაფია სხვადასხვა რა კალიგრაფიაზე ლაპარაკობთ ბატონებო რომელიც თქვათ ჩვენ დღეს ამ დღეებია ხო ჩვენთან ბევრი ვინმე მოდის ძალიან ბევრი პარტია სამწუხაროდ ისინი არ მოვიდნენ დღეს ერთმა ორმა თქვა ჩვენ მოვალთო იმიტომ რომ გააფრთხილეს ეთყობა ისევე როგორც არ მინდა დღეს დეტალებში შევიდე მაგრამ ერთ-ერთ პიროვნებას სახლი რო გაუტეხეს დააბრალეს რო გაიტანეს არასოციალურებმო და დღეს ეუბნებიან შეისაქმნი აღარ არსებობს წაშლილია ყველაფერიო ხო თქვენ წარმოგიდგენიათ რასთან გვაქვს საქმე გამოიყენეს იმიტომ რომ გაეტანათ ის კომპიუტერი ყველაფერი წაიღოთ 120 ხმა ის მოგპარეს იმაში ვიღაცა იყიდეს ჩვენთან ამის მეტი რა არის ხავს უჭირს და ვიღაცა გაიყიდა ამიტომ ჩვენი პროცესი არის გასუფთავების პროცესიც ამიტომ ქვია დღევანდელი დღემა ეს ფერისვალება ფერი უნდა ის ყველა უნდა დაფიქრდეთ ამ იმაზე მე დღეს უნდა ყოფილიყავი რკინის ჯვარზე 25-ე საიუბილეო ასვლა იყო ერთ-ერთი პიროვნება ვინც დღეს რკინის ჯვარზე ხელმძღვანელობს ამას არის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი დოქტორი მეცნიერების ბატონი დავით სახვაძე და მთელი მისი ოჯახი მეგა ესე იგი მანაც რამდენიმე და რამდენიმე ისა მისი იყო რა თქვენ რო გქონდათ განუცემული რომ როცა ასეთ სახელმწიფო პრემიის ლაურეატი აკეთებს ხელმოწერას და დღეს რკინის ჯვარზეა და ვერ იყო აიქეთ მეც იქეთ უნდა ყოფილიყავი 25-ე საიუბილეო ასვლა იყო მე ხმა მაგლა მინდა ვთქვა რომ მოტივაცია ნებისმიერ პიროვნებას აქვს გაცილებით მეტი ბრძოლის მოტივაცია ვიდრე აქამდე ქონდა პირიქით მე იმას ვფიქრობდი რომ აი რომ მოვიგოთ ადგილად ხალხი არ გაჩერდეს და არ თქვა სიცით რა ხედავ რაღაც იმაზე წამოვიდა ხელისუფლება რაღაც ნაბიჯი გადმოდგა აი ამ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ აჩვენა თავისი სახე ეს და ძველი ხელისუფლება ერთი და იგივეა ამათ არ ესენი ქვეყანა უნდათ რომ მუდმივად იმართებოდეს ქვეყნის გარედან ყველა იმართება ქვეყნის გარედან ოპოზიციაში და ოპოზიციაში როცა გამოჩნდა პოლიტიკური გუნდი რომელიც ამბობს რომ ჩვენ სია შეადგენს ხალხი და მხოლოდ ხალხის წინაშე იქნებიან პასუხისგებელი. ამათ ეშინიათ ხალხის. ოლიგარქებს ეშინიათ ერთმანეთის და ეშინიათ ხალხის. ფეხით მოსიარულე მეტროში და ავტობუსში თემურ შაშიაშვილის არ ეშინიათ. მაგრამ აი ეშინიათ ოლიგარქებს ერთმანეთის. ამიტომ ერთმა ეს იქნება ოლიგარქების ომი. აი ეშინიათ კიდე ხალხის. ჩვენი ამოცანა არის რომ ხალხს უთხრათ არ შეშინდეთ. გამოჩნდა გარკვეული ჯგუფი რომელიც ამბობს რომ სიცოცხლის ფასად ვდგევართ რომ ეს ყველაფერი გადავლახოთ. ვინც არ უნდა გეღალატოს ჩვენი რიგებიდან, ვინც რა არ უნდა თქვას, ვინც როგორ უნდა გადაიბირონ, გადმოიბირონ. მე ვამბობ ხმამაღლა, მე ერთი თემურ შაშიაშვილი არ ვერ გადამიბირებს ვერავინ, არ გავიყიდები, არ გავყიდულوار, არ გავიყიდები და ვერავინ ვერ მიყიდის. დარწმუნებული ვარ, რომ უამრავი ადამიანი შეუერთება ამ პროცესს. ეს გაჯანსაღების პროცესია. ფერიცვალებას დაიწყო. ძალიან კარგი ნიშანი მოგცა უფალმა. მე იმის თაობაზე რომ რაღაცას გვიწუნებდნენ გავიგე როდესაც აფხაზეთიდან ისინი აფხაზეთში დაღუპულები ჩამოასვენეს და სამების ტაძრიდან როდესაც ვიყავით მუხათგერდის ძმათა სასაფლაოზე იქ დამირეკა იქ გავიგე მეორე ნიშანი რა იყო შევიტანეთ სარჩელი ჩვენ დიდგორობას მესამე ნიშანი რა არის დღეს არის ფერიცვალება
როგორ შეიძლება რომ მე ან ვინმე ვისაც ღირსება გააჩნია დავიხიოთ უკან პირიქით მეტი ესე იგი მდგრადობით მეტი იმით არავის წინააღმდეგ არ ვებრძოლოთ არავის არ ვებრძვით უბრალოდ ჩვენ ვებრძვით იმისთვის რომ ქვეყანას უშიშროება არ მართავდეს ქვეყანა ოლიგარქების ხელში არ იყოს ქვეყანა დაიბრუნოს ხალხმა და ხალხის მიერ შერჩეული პიროვნებები გადიოდეს ჩვენ ამ დღეებში ამ შევიტანთ ამ სარჩელსაც არ არის არაფერი ბოლომდე ჩვენი რიგებიც უნდა გაიწმინდოს სხვაც უნდა გაიწმინდოს ვერ შეაშინებ თქვენ რამდენიმე პიროვნება მაინც დადგება და დარჩება და გვეცოდინება რომ ესენი უდრეკები არიან და მერე ჩვენ ალბათ ვამზადებთ მიმართვას და ვეუბნებით თუ ჩვენ ვერ მოვიგებთ რომელიმე სასამართლოს სააპელაციოს თუ უზენაეს სასამართლოს და ვერ მოვიგებთ მაშინ მიმართავთ ყველა პარტიას და ვეთქვით აი ხალხის მიერ შერჩეულები თუ თქვენ საქართველოს გინდათ შეიყვანეთ ეს ხალხი თქვენ სიებში თქვენ დათმეთ ჩვენ ხო სიებში არ შევდიოდით ჩვენ ხომ იმ ხალხს უთმობდით პარტია თეთრებს ვინც იქნებოდა ხალხის მიერ დასახელებული დღეს ყველაზე დიდი ძალა ქვეყანაში არის ხალხი ყველაზე მეტად ვისიც ეშინიათ არის ხალხი თუ ხალხი არ დაიჩოქებს თუ ხალხი არ როგორც იტყვიან მონურ ფსიქოლოგიას არ გამამხელ საკუთარ თავში და არ დადგება ამ იმაზე მე გარწმუნებთ იმას რომ გამარჯვება იქნება ძალიან მალე რეალურად როგორადაც მიდის ჩვენ დღეს ვთქვით ხმამაღლა რომ ჩვენ ვართ დაპირისპირების ინაამდეგი ქვეყანა მიდის დაპირისპირების გზით ეს ორი ბიოლოგიურად ერთმანეთის მიმართ უმძიმესად ესე იგი ორი გუნდი ებრძვიან ერთმანეთს ქვეყანა მიყავთ არეულობისა და რევოლუციისკენ თუ არ მოხდა არცეთი და არ არეულობა ან რევოლუცია თუ არ მოხდა საქართველოს დაიცლება წავა ქვეყნიდან ხალხი აღარავინ ეს რო არ მოხდეს რაღაც ჯგუფი უნდა იყოს მაგრად უნდა იდგეს და ყველა იმაში დამარცხებაში ყველა დამარცხების შემდგომ უნდა დგებოდეს მაგრად ფეხზე და უნდა აგრძელებდეს ბრძოლას ჩვენ შევერთებით ყველა ასეთ გუნდს ჩვენ ასეთი გუნდი ვართ თვითონ მაგრამ ბატონო თემურ თავარია ხალხი არ უნდა გახდეს ბრბო რა თქმა უნდა ეს აზროვნება და ეს ძალეთ ყოველ შემთხვევაში უფრო მეტად მე მგონი გვერდზე დაგუდგებიან უფრო მეტად გადმოდგავენ კიდე ხალხი იმ ნაბის რაც თქვა ჩვენ არ ველოდებოდით პირიქით უფრო მეტი მომხრე გაგვიჭრა ჩვენ უფრო და უფრო დიდი ძალეთ მოგვიწევთ დღეს ბატონო თემურ ან ამდენი პროფესორი და დოქტორი ერთა პატარა და 51 დარბაში მე არ ვიცი როდის იყო დღეს ყველაზე ცუდი დღე იყო სასამართლოსთვის იმიტომ რომ ვინც გამოვიდა გარეთ ყველამ თქვა ორი პიროვნება ხო უცხოეთიდან იყო ჩამოსული და აპირებდნენ დარჩელებდნენ არავით არ უნდა წავიდეთ უკანო აი წარმოგიდგენიათ დღეს სასამართლომ დაკარგა არა უბრალოდ 20 კაცი 20 მოაზროვნე ადამიანი მთელი თავისი ოჯახებით ახლობლებით დაკარგა იმიტომ კი არა რომ თქვა ეს გადაწყვეტილება მიიღო აი რა უნდა და იმას რომ სასამართლოს ეთქვა რომ ვაბრუნებთ უკან და გაიარეთ ყველა გვარი 9000 გვარს იქ როგორ თვითონაც ამბობდა როგორ გავივლეთო აიღო რამდენიმე თქვა სარჩევი თვითონ ჩვენ რომელიც მივაწოდეთ ეს თვითონ არაფერი აიღო თვითონ თავისი და ერთი ორი თანაც მონიშნული ქონდა წინას არამე ის ხალხორის მინდა გითხრათ რომ თემ სოფლიოში მიღებულია ბატონ თემურ სასამართლოს მოსამართლე რო გადის ემაზე ყველა უყურებს სად გადის როგორ არის რაიმე ვისა გადის ისე რომ ვერ ხედავ მოიტანა შემოიტანა და ესე წაგვიკითხა აბსოლუტურად სიბნელია კიდე ერთხელ მეორე აი ამ სასამართლოში და ამ ემაზე მე ვერ ხედავ ბრძოლის გარდა ქვეყნის შეცვლის სხვა იმას ვეღარ ვხედავ, ნიშანს ვერ ვხედავ ამას ქართულ ოცნებაში, ნიშანს ვერ ვხედავ ამას ოპოზიციაში, პრეზიდენტმა ყველაფერი დააბნელა საერთოდ თავისი მოქმედებებით და ისეთი რამე გააკეთა, ჩვენ ისე უნდა ავიღოთ ის პუნქტი, ისინი რაც 21 პუნქტია, უნდა ავიღოთ ის რაც დავითობა გელაჩი მიღებული ეროვნული სახელმწიფოებრივი დოქტრინა, ჩვენ ვაგრძელებთ იმ მიმართვით რომ ხალხმა შეარჩიოს თვითონ ის არაფერს ოლდურად არაფერი, ჩვენ ყველაფერს თავი დავანებოთ შეიძლება თუ ყველაფერზე წინააღმდეგი წავლენ პარალელური პარლამენტი, საზოგადოებრივი პარლამენტი ჩამოყალიბდეს ბოლოში ხალხი დაინახავს ვინ იქნება საზოგადოებრივი პარლამენტში და ვინ იქნება მაგათ პარლამენტში ჩვენც იგივე საკითხებს განვიხილავთ პრინციპულს რასაც იხილავენ ისინი და საზოგადოება დაინახავს სად არის სიმართლე და სად არა მე ვხედავ ერთ რამეს ეს არის დღეს კლასიკური პოლიციური ქვეყანა კლასიკური პოლიციური ქვეყანა როდესაც აშინებენ შეიძლება ეზოში ჩაგიგდონ ან დაგირგონ ესა რა ქვია ეს
პლანი ან დაგიგონ ერთ-ერთ პიროვნებამ თავის იმაში რვაკეთებ დამდღებში თავის ეზოში ჩვენ მაინც პლანი ნახა გაგიჟებული მოვიდა ესო რამე ხო იმისი არ არის რო არ ენახა და რო არ წინასა რო არ გაეკეთებია ამის ისა შეიძლება და ხوار ზეგ მე თუ რაღაცას დავიწყებდით პრინციპულებას მე არ მიშენია მე ვიცხო ისე რომ მე არ მიშენია და ხოლმე და მე ვეთქობა მაგრამ რაღაც შეიძლება პარდია ბა იმას რა ქვია ბატონ თეური მე კიდე ძალიან ბევრი რამ ისაუბრეთ დასაწყისშივე გითხარით რომ თქვენ იცით რომ ახალგაზრდა ბიჭი რომ გადახდა წყალში აქ ობოლა რომ იყუბებოდა მაშინ იყო ერთ ცეზარ ლაშხი მისი შვილი იყო რომელიც წყალში გადახდა საჩხერლები იყვნენ ორივენი და პრაქტიკულად დედამისი ამ ჯავს გადაყვა დღეს იმ კახა ესე იგი ლაშხის დედა გარდაიცვალა გამგებელი იყო რაიონის მისი მეუღლე ცეზარ ლაშხი ძალიან ღირსეული პიროვნება მინდა გითხრათ ეს ერთი მაგალითი მინდა ვთქვა და ეს ამიტომ იხდებოდა ეს ცეზარ ლაშხი როდესაც მე გავხდი გუბერნატორი მეუბნება პრეზიდენტი რომ დანარჩენებზე ვიფიქრე მაგრამ ესო გადაწყვეტილიაო როგორ არის მეთქი გადაწყვეტილი და გადაწყვეტილია იმითო რომ მაგისიო დიშვილიო ჩვენი წევრიაო და მოქალაქეთა კავშირის წევრიაო და გითხრაო რომ ცეზარ ლაშხიო შეკრულიაო იმასთან რა ქვია მხედრიონთან ესე იგი დიშვილმა ჩაუშო და მე ვთხარი შევარნაძეს მე დღეს ვევიტყვი უარს აი თუ თქვენ ამ იმას თქვენ ამ პიროვნებას გაანთავისუფლებთ მათკი ყველას ბოლომდე დღეს ძალიან ბევრი რამ ხმამაღლა მინდა ვთქვა და ის არ გათავისუფლდა და აი აქ წიგნი რომ გვაქვს ჩვენ გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ იქ სადაც არის თამარ მეფის სიტყვა აი ამ ოჯახმა გამოიტანა ეს და გავგაგებინა ჩვენ ყველას მე ვალდებული ვარ რომ დღეს ჩავიდე მიუხედავად ამისა საჩხერეში ჩავიდე მივიდი ამ ოჯახში მიუსამძიმრო იმ ორ ბიჭსაც მინდა გითხრათ რომ მიშელ მაჭავარიანს როცა ერთი დაგძალვა ხუთ შაბათს იყო მეორე დღე შაბათს იყო მიხელ მაჭავარიანს შაბათს ჰქონდა ქორწილი საჩხერელია და ესე იგი დაპადიჟა ყველა გუბერნატორი ჩემს გარდა იმიტომ რომ მაგათან მათ ვიყავით მაგრამ ეს არ არის მთავარი მე მათ უთხარი და შევარნაძეს უთხარი როგორ აკეთებთ ამას მეთქი თქვენს ესე იგი საჩხერე ტირის და თქვენ წევს მიშელ მაჭავარიანს ქორწილი აქვს მეთქი დღეს და როგორ აღპირებთ მეთქი პრეზიდენტი მისთვის პრეზიდენტი არ მივიდა 3 საათი და 3 საათი ქორწილი დააგვიანეს და მაინც შედგა ეს ქორწილი აი ყველაფერ ამას ატოვიხსენებ დღეს იგივე იმ პიროვნებამ მე ვინც აი ცეზარ ლაშხი ის თქვა და გაზეთზე მასში გამოაქვეყნა გაზეთში რომ თემურ შაშიაშვილს აჩუქესო ისო მოქალაქეთა კავშირი როგორ გებზოდა აჩუქესო ორსართულიანის უცო სახლიო თბილისში ავდექი თავროს თომაზე თქვი თუ ეს ორია საერთოდ პოლიტიკიდან გერა საქართველოსთან გავდივარ მაგრამ ამას თქვენი კაცი აკეთებს მეთქი და მე 1000 ბოდიში მოიხადა და რაღაც მე მინდა გითხრათ რომ იგივე ხალხმა დღეს ძალიან ბევრმა და მათ მომდეგობრებმა დაიწყეს სიარული და პარტიების ძებნა რომ უცხოეთიდან დაფინანსება მოდისო და იქნებ როგორმე პარტიებიო 500000 დოლარი შემოგთავაზეს თქვენ თუ გაყიდით პარტიას ჩვენ პატიოსნად და წესიერად ვიბრძოლეთ და როგორ ჩანს თქვენც ისეთებები ხართ როგორებიც ყიდულობდნენ ჩვენ პარტიას და როგორი ხალხიც უნდა და ჩაიყვანას ჩვენ უარი ვთქვით იმაზეც და ვთქვით იმაზე რომ ხალხმა უნდა აირჩიოს ჩვენი წევრები ჩვენც არ ვიქნებით მე ეს დეტალები რომ ვთქვი ვამბობ იმაზე თუ ნება უნდა მომცეთ რომ გავიდე ეთერიდან და წავიდე საჩხერეში რომ ესე იგი და თქვენ გააგზელებთ და იტყვით ყველაფერი ამას არავითარი უკან დახევა არავითარი გაჩერება მარტოც რომ დავრჩეთ ორი კაცი ბატონ თემური სამი კაცი ბატონო გია ჩვენ რომ დავრჩეთ მარტო ღირსეულად ყველაფერი რა გითხრა პოლიციამ ნათესავი მოგიგზავნეს ყველაფერი ღიად უნდა ვთქვა თუ ჩვენ წესიერად ვიცხოვრეთ რისი გვეშინია და აი ამიტომ ყველაფერი უნდა ვამხილოთ მე პირდები დღეს იმას რომ აი უშიშროების მინისტრთან ასე იგი მივალ რა მაფია არის ქუთაისში მისი მაფია არის არ არის ხალხმა გადაწყვიტოს რომ რამდენი ნათესავი და მეგობარია საკრებულოში მერიაში კაგემაში ასე იგი ზირითაჩი ისინი ვანიდან არიან იმიტომ რომ უშიშროების მინისტრი ვანიდან არის და ყველაფერი ესენი მე ამით ვინმეს კი არ ვებძვი მე ვლაპარაკობ იმას რომ ამათ სწორედ ისეთ ქალაქებში სადაც ვინმე შეიძლება და სხვა ავტორიტეტი ყოფილიყო მაფიოზური ცალკეული მინისტრებს ამათ განაწილებული აქვთ ეს ქვეყანა ბრძოლა არის ბოლომდე არავითარი უკან დახევა
ვინც გასწორდება ამის იმაში, თუ ბატონ ლილუაშვილი მიხვდება, რომ ასე არ შეიძლება და ეჟოვის გზას არ ადგას და ეჟოვშინის გზას არ ადგას და დოქსოპულუები არ არიან, თუ ასეთი გზით არ მიდიან, გამოფხიზდით ბატონებო, რაც გინდათ ის ჩაიწერეთ, რაც გინდათ იმას დიეთ, რამდენი ფურცელი, 120 ფურცელი ხომ მოგპარეს ოფისში, 20 ფურცელი რაღაცა ხო შემოგვირიე შიგნით, არა უშავს, ჩვენ უფრო ძლიერდებით, იმიტომ რომ ძალ უფრო მეტი და მეტი წყუნდება იმაში, რომ ასე ცხოვრება არ შეიძლება, რომ ეს არის რევოლუციის გზა, ომის გზა, დაპირისპირების გზა, ამ ქვეყანაში ჭირდება ერთიანობა. ამ ჩვენ შევთავაზეთ ეროვნული თანხმობის პარლამენტი. ეროვნული თანხმობის პარლამენტის ნაცვლად მიდიან დაპირების პირების გზით და ერთმანეთს მტრებს ეძახიან. გუშინ გვეხვეწებოდა ბატონ ივანიშვილი, რომ თუ ამ ქალს არ აირჩევთ პრეზიდენტად, ესე იგი ყველაფერს დავტოვებო, დღეს უკვე მტრებს ეძახის. გვეხვეწებოდა ესე იგი პრემიერ-მინისტრი მაშინდელი ბატონი გახარია, რომ ბიძინა არის ასეთი კაცი და ბიძინას გულს დაუჭირეთ ხარიო და დღეს თქვენ ვინც დაგიჭერთ ხარს, ისინი ხალხის მხარეს არ დგანან. მოდით ხალხი და მეცნიერები, ვინც გაბედავს მეცნიერებს, ყველა ვერ გაბედავს, დავდგეთ ერთად და ჩვენ ამ ქვეყანასაც გადავარჩენთ, ოცნებასაც გადავარჩენთ. გადარჩება ყველა ნორმალური პოლიტიკური ძალა, გადარჩება ყველა მინისტრიც, გადარჩება ბიძინა ივანიშვილიც, რომელიც პოლიტიკაში უბედურებაა, მაგრამ ქვეყნისთვის საჭიროზე საჭიროა, მაგრამ პოლიტიკიდან უნდა წავიდეს. აი ჩემი პირადი, მე ამიტომ არ ვაყენებ უხერხულებაში ჩვენს მეგობრებს, მათ შეუძლიათ ჩემს გარეშე არც ვეკამათები ამაზე, თქვენ რაც უნდათ, მე ამ პოზიციით ვიყავი, ამ პოზიციაზე ვრჩები, ამის გამო ვარ კეთროვანივით ოცნებისაგან, ამის გამო ვარ კეთროვანით ვანი თქვენი მინისტრებისა და ბატონი ივანი, ბატონი ბიძინა ივანიშვილის გვერდის ხალხისგან. ერთი 20 კაცია, რომლებიც დარბოდნენ ჩემთან, რომ პრეზიდენტად შენი ყარე კენჭი, შენზე უკეთესი ვინ იქნებოდა, ხელს არ მართმევი, ისა არ მესალმებიან ქუჩაში, რომ დამინო ხოლმე მეორე მხარეს გადადიან. მონები ხართ, ჩვენ უნდა ვამხილოთ ასეთი მონებიც და უნდა ვამხილოთ ის, რომ ასე ქვეყანა არ შეიძლება წავიდეს წინ. ბიძინა ივანიშვილმა დააჩოქა ეს ქვეყანა, მაგრამ ჩვენ უნდა დავდგეთ ფეხზე. მივდივარ საჩხერეში დღეს, მივდივარ ერთ ხუთ კაცს საჩხერეში ცუთხრა ყველაფერი ეს, იმიტომ რომ საჩხერეში დარწმუნებული ვარ. აი ასეთი ძიმე დღე როცა არის, ორი ახალგაზრდა ბიჭი წავიდა, რას აკეთებდა, მაჭავარიანი და რაღაც, არ მიშინი, მივდივარ იქ ყოველგვარი დაცვის და ყველაფრის გარეშე. კიდე ერთხელ ვამბობ, ასე ცხოვრება არ შეიძლება. მე მზად ვარ სიცოცხლის ფასად, რომ დასრულდეს ეს უბედურება ამ ქვეყანაში და შედგეს ეროვნული თანხმობა. სა ბატონთან რაც აღარ გყავს ეს გვაძლიერებს, ხო? რა თქმა უნდა. ბელეგით მადგონია თუ დაგასუსტეს, მაგრამ არც ესეთი არავარ თუ ადვილად შევგუოთ ჩვენ დასუსტებას, ამიტომ ესე იგი ჩვენ ამომრჩეველს, ჩვენ ხარდამჭერებს უთხრათ შემართებით, რომ ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას, ბრძოლა არ დამთავრებულა. ბატონ თემური ახლა მიემგზავრება უკვე საჩხერეში, მაგრამ კონტაქტზე იქნება ყოველთვის, რომ შემდგომი ნაბიჯები დაბრუნდება, ცოცხალი დაბრუნდება. რა აუცილებლად. მაგრამ იგეთ გქონდეს დიდი მადლობა. იგეთ მოგზაურობა. იგეთ მოგზაურობას ისურვებს და ბატონო ღია, აბა ეხეთ ხელთან გადმოვიდა დღევანდელ პროცესებთან დაკავშირებით. მე მეგონა რომ მოსამართლე ჩვენ მოწმეებად ძალიან ბევრი მყავდა ჩაწერილი, რომ ვინმეს დაინტერესდებოდა და ეთქოდა, აბა რა სიტყვა ეს მოწმეებიო და რა შთაბეჭდილება დაგრჩათ? ნუ შთაბეჭდილება დაგრჩა პილოსმოც, თუნდაც ის პიროვნებები, ვინც ვიყავით, ფურცლებზე პასუხობდებით, სულ ცოტა მაინც კითხოს დაგესვა. კითხვა თუ არ გამოიკითხებოდა და თუ ისა მინიმუმ კითხვას მაინც დაუსვამდით, მაგრამ ეს ნუ სასამართლო ჩათვლა, რომ ეს არ არის საჭირო. ესე ცესკოში ბატონი გია არის პარტია თეთრებინა წარმომადგენელი და ხალბატონი მაკა ფრეგაძე და ამ მომენტში როცა მათ უნდა ეთქვათ ძირითადი სიტყვა, უნდა მიეცათ მათთვის საერთოდ არც იკითხა ან რა უნდა რო ხარ იქ რა გააკეთე შემდგომ ეტაპზე რა გითხეს არა შეგეკითხნენ ან რატო დატოვე რა პროტესტი რა ქონდა რატო მიხედი მე ყველგან გასვისის გამიკვიდა ოღონდ ცესკოს წარმომადგენლობა ოღონდ ცესკოს სამოქალაქო კოდექსის თუ თანახმად სამუშაოდ რომელიც თავდება საღმასთან 18 საათზე
რატომ გაგდეს 18 საათის მერე ცეცხლს წარმოგდგა ამაზე პასუხი არ გაქვს ვერ გაგცა თორე კი არ გაგცა ვერ გაგცა მაგაზე ვერ გაგცა და ხომიცოს ხვალ გეხდება პასუხი ხო მე მაქვს მესეჯი მიღებული ჯერ დაფიქსირებული ჯერ მე 11 საათი დაურეკე საღამოს და მე დაახლოებით 11 საათზე ყურმული დამირეკეს და ხვალ მოგცემთ პასუხსო ეს არ მაქვს წასული ეს მესეჯი არის აქ და პლუს დასკანირებულიც არის და გადმოგზავნილი ამის გარდა მეორე დღეს დაგურეკეს წასაღებად იქნებოდა ეს 6 ეს გირო ნუ დაახლოებით 6 საათი ეს გირო მივედი რომ ჩავიბარე ეს დოკუმენტაცია არა ბოდიშით ეს ცესკოს დადგენილება უკვე იყო 6 საათი რა თქმა უნდა და ეს ჟალუძები დაიკეტა ჩემთვის ჩავიბარდა გაატარეს კანცელერიაში ამის მერე კიდე 45 თითქმის 1 საათი ველოდებოდ როდის გადმოგცდნენ ჩვენ ხელმოწერებს. მეტყობა ელოდებოდნენ როდის ახვედოდეთ. თქვენ დატოვდით ცესკოს არ დაელოდებოდით ხელმოწერების ხარდამჭერთა სიების გადმოცემას და არ წახვედით და არ წახვედით. მე ფიქრობდი რამდენი ხანი უნდა ერევნა, ხო? და რა მაინტერესებს პათოლოგია? ეს 1 საათის შემდეგ დაუხრული იყო დაიკეტა უფასოდ კანცელარია, საშუალო ბიურო, ყველა 1 საათი ფაქტობრივად დაცვაში დაგაყენეს ცესკოსი. ეს უნდა ამოხსნას ხარდაჭერთა სიებს, სამე გაატარა ეს. არა, მე მგონი ახლა ვერსო გარგატყა. ნუ კანცელარიაში ხომ გაატარებენ, აი მე ამბობა ამ დროს გადავეცი თქვა პარტია თეთრების წარმომადგენელი. არა, ეს არის ეს სხვა შეიძლება იყოს გადაცმაშიც იყოს კამერაზეც იყოს ბატონო კოსმოსმისაც გადაიღო ქართულად. აი ეს ხო საკითხია, ჩვენ თქვენ არა. არა, კანცელარი არის მე კანცელარი დაკეტილი. აი კანცელარიაში და მოსთხოვო საბუთი, აი თქვენ მოდით მომეცით მე ახლა ეს გადმომეცით ესია, რომელ საათზე გადმომეცით, ჩემი ხელმოწერა ჩაიბარეთ. აი ეს ყველაფერი ხო შემდგომა ჩვენ მოგამოვითხოვ და იმედოს ეს ვიდეო კამერაზე ეს ხო ეს ერთია ის ტელევიზიამ რა გადაიღო რა მოხდა რაზე იყო ხა საუბარი რაზე საუბრობდით შენ და ტელევიზია მანამდე სანამ მომსაუბრდით აი სხვა საკითხი მაგრამ როცა საბუთს გადასცემს საჯარო სამსახური ეს არ აქვს მნიშვნელობა ცესკო იქნება თუ სხვა რომელიმე სამსახური კანცელარიაში დავდება მაგოდა ნობით გადავიცით ესა და საბუთი ხო რაღაცა უნდა ყოფილიყო მაგრამ არაფერი არ გადმოცეს ხო არაფერი არ გადმოცეს ჩავებარებდა ფსა ხო ძალიან საინტერესოა რა მე ეს დაუსვი რაღაც კითხები ეხლა ესრებოდი თქვენ მე ტელემაყურებლების ეს ვამბობ რომ და პასუხი ვერ გაგცეს ბატონო თემურიმ დაუსვა ეს თქვენ ჩვენ ერთი დღე გავგვაცნეს ამოგერთ მოსამართლეზე გამოვიდეს. ხო მოასწრეთ ხო ჩააბაროთ. აბატონა ხო შემოგდეს რანერების ფასით რა ფიზიკური. ხო, რა ფიზიკური. ეხა ბატონებო რა ძალიან ვართ გადაღლედი, რო ეთქვა ძალიან დიდი სამუშაოები ჩავატარეთ. აი, იმდანათ ვართ გადაღლოთ შეიძლება საუბარიც კი გვიჭერს, ვისაუბროთ. ნუ ახლა მარტო მუშაობა ერთია საქმე, ნუ თან ცოტა ახლა ნერვიულობაც რაღაცა გადაადგილე, ო, ვერ მიდის ისე როგორც საჭირო ახლა ნერვიულობაც იმდენია, მაგრამ გადაღლები ვართ, ღამე ნათევები ვართ, ისეთი დატვირთვა ქონდა ფიზიკური დატვირთვა თითოეულ პიროვნებას ჩვენ შტაბში, რომ ძალიან გადაიღალა ხოლმე, რომ ახლა თქვა რომ მოვიდნენ ეს შეგებებული სარჩელი ახლა 1000 რაღაცა ფურთელი ახლა იმას დილის იმას ერთ ღამეში იმის გარდამოწმება ხო ეს აბსურდია და თან თქვენ წარმოედგინეთ ახლა ბატონოგია თქვენ მას დაესვენეთ და მე კიდე ღამის 4-ის ნახევარზე ავდე კიდე ნუ რაღაცას გადავავლეთ მაგრამ იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ იქნებოდა კითხები და პასუხი უნდა გამოცა რაღაც საკითხებთან დაკავშირებით რომ დავალაგე რაღაც არ უნდა წარმოედგინა რაზე უნდა მესაუბრა რა უნდა გამომეტანა რომ ეთქვიან სასამართლოს მოსამართლეს წინაშე და ფაქტიურად მე კიდე ნახევარი ღამე გათანებული მაქვს კიდე და ну да мы мата уже что-то мети датвертва. Мара эс арафери арас, арашо, амасац гауцлет, имасац гауцлет, ро мохснес да тавария, თქვენ თუ гауцлет имас халхис залас თუ гауцлет эс. ხელისუფლება эс სასამართლო, მე არ მეგონა სასამართლო პროცესზე, რომ ასეთი მიმართულებით იქნებოდა და ამ ჩვენ წარგერილ საბუთებს, რომელიც არის, რაც გადასწოლებები, ჩასწოლებები სამიანი რიანად გადაკეთება, ოთხიანი ცხრიანად,
ძაძამია, ძამამია მოთ გადაკეთება, ძს ესე ხაზე ჩამოს ვარ ძამამია. ხო, ეს ჩემ კრადომში. ხო, ეს ას კიდე ესე ხარ პოსტ გადაკეთება, ხო და რამე საკრუდ გადაკეთება და ასე შემდეგ. ესე იმხელა ჩვენ და აკა თელი სახელმწიფო აპარატი ჩვენ ძინაამდე გამუშავდა ფაქტიურად რომ ესე იგი ესე მაგები ყოფილვართ ხო მე ესე ვთვლი რომ ესე ახლა თელი აპარატი ამუშავდა ჩვენ პარტიის და ჩვენი კოალიციის ძინაამდე ესე ძველები ყოფილვართ ხო იგი ამას ეს მნიშვნელოს ეს აქვს ხალხის მხარდაჭერა ესე იგი ეს იმას ნიშნავს რომ თქვათ შეიძლება ძალა შეიძლება ძალა და ჩაწოს სანამ დროა ჯობი მოგეთ. არაუშავრა. ვეთქვი წაგან ბატონ თემურის რაც არა ყავს ეს გვაძლევს პირიქით უფრო ძლიერად უნდა ვიყოთ, უფრო უნდა გავძლიერდეთ, უფრო მეტი ხალხი უნდა შემოვიკრიბოთ. ჩვენ კიდე პროცესები წინ იქნება. ნახოთ. ამბობდნენ სასამართლოზე რომ რომ გამოდიოდა ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, ნუ მე არ მეჯერა რომ სასამართლო ამბობდათ მიკერძოებული იქნებოდა. და არც მეჯერა რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია მიკერძოებულად გადაწყვეტდა რაღაც საკითხებს, რას ვერ მეუბნებით გადამოწყდეს და ჩვენ მაგრამ ნუ მაღაზიაც უარი გითხეს იმ გადამოწყვებაზე. ნუ ასვიზავთ, ხდება ხოლმე, ყველაფერი ხდება. თავარი არის რომ ჩვენ ჩვენი ძალა ახლა დაინახოს და ჩვენ მომხრენმა რომ არ გაიტეხოთ გული, ფაქტიურად ჩვენ აღზელეთ ბრძოლას კიდევ. ხდება სასამართლო პროცესები არა ერთი, იმიტომ რომ მე მინდა ახლა ჩვენს მაყურებელს ვუთხრა 95 წელს ჩემი პარტია მამული რომ მოხსნეს არჩევნები და სასამართლო მოსამართლემ გაამტყუნა პარტია მამული არჩევნებში რომ რაღაც უაზრობის გულისთვის ახლა აღარ მინდა ამ თემაზე ვისაუბრო რომ ფაქტიურად ისე მოხდა რომ ღამის პირველ საათზე დაინიშნა კოლეგიის ხდომა რომელმაც უზენაეს სასამართლოში გააუქმა წინა მოსამართლის გადაწყვეტილება და დაინიშნა ახალი სასამართლო პროცესი. ფაქტიურად ჩვენ დაკარგული არაფერი არ აქვს, მე მაგის თქმა მინდა ჩვენ ტელემაყურებელს და ჩვენ ხარდაჭერებს ვუთხრათ, იმიტომ რომ სიმართლე ჩვენ ხარეს არის, ფაქტები ჩვენ ხარეს არის, მათ დედნები არ გამოგცეს, დედნები დამალეს, რაღაც ქსეროქსები გამოგიგზავნეს, რითაც ფაქტიურად მათ ის დაადასტურეს, რომ დედანი რომ მოხსენ და თქვენ ეს დედანი წაიღო ექსპერტიზაზე. შესამოწმებლა და ეს 9-იანი და 3-იანი და 5-იანი და 4-იანი რო გადასწორებულია ფაქტიურად იქ უკვე სისხლის სამართალი წაღეზრებოდა ალბათ და ამით უფრო რო ეტყვია ცუდგომარეობას ჩავარდებოდნენ მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს ბევრს ჩვენ ფაქტიურად ვაგრძელებთ ბრძოლას და ბრძოლა მიდის ჩვენი მომხრეებთან ერთად აუცილებლად ჩვენ წარმატებას მივაღწევთ და ამ წარმატებას ყველასთან ერთად როდესაც გავიზიარებთ, ხო? გავიზიარებთ. ჩვენ ახლა ველოდებით, გვინდა ესე იგი სასამართლოდან გამოვითხოვოთ სწორი აუდიო და ვიდეო ჩანაწერი. ფაქტიურად დღევანდელ სასამართლო პროცესზე პასუხს მეცემი, მაგრამ ნუ სასამართლოში ასე უსული უფლება მოსილება აქვს ბატონ გიას და ქალბატონ მაკასაც, რომ გამოვიდნენ და ვთქვათ, თქვა თავის სიტყვა. მაგრამ მათ აღარ არ მისცეს არც ზმით უმეტეს სესკოში არის წარმომადგენლები და უბრალოდ ერთი სიტყვაც რო ეთქვათ რომ რატო დატოვე სასამართლო მინიმუმ სასამართლო გიარა ცენტრალური საარჩევნო კომისია არც ეთქვათ არც ის დაინტერესდნენ რატომ დალუქეს უჩემო თქვა ეგ მინიმუმ მე სიები დალუქოს მაინც უნდა დავიყავენ და დამეწერო რა არვესტრები დალუქოს არც ეს არის მე ხშირად მეპარე ახლა დალუქული არის თუ არა და ახლა ნამდვილად არ იქნება დალუქული იმიტომ რომ მე ხო დავუსვით დღეს სასამართლო პროცესზე მოსამართლესაც უთხარი და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ხო მე რა უნდა გამეკეთებინა ახლა უთხარო დედანი გვინდა ჩვენ და დედანი რატო არ მოგეს პასუხი ვერ გაქვს ეს დაიწყეს რომ პირველად კომპიუტერმა ამობეჭდა სხვა ემბლემა და რაღაცა ეს მე ვთქვი ამაზე ჩვენ პრეტენზია არ გვაჩნია რა თქმა რომ მეყვები ამაზე ხო არის ჩვენ კონკრეტულ საქმეზე რა ტექნიკური ეს ესე მოგთქვა რაღაც ზაღიარეთ ეს რა მაინც ის გააგრძელა ეს ის რომ იცი რა ესე იმას საერთო თავوارეს გვერდი რასაც ვლაპარაკობდი აი ხა ვისაც სასამართლოში გარკვეულები არის ყველა ფურცელია ხო დანომრები ხო მე ამ ფურცლების ნომერაციით ველაპარაკებოდი. აი ფურცლის ეს ნომერაცია არის აი შეცდომა.
ამ პურცელის ეს ნომერაცია არის ეს შეცდომა ამ პურცელ მეტი რა უნდა გამეკეთებინა ხა თქვენას სხვა ხა ნუ ხა ამაზე მეც ვერც გააკეთებდით ვერც იმიტომ რომ იმათო კონკრეტულ კითხვაზე ის წესდომა ის ლაპარაკობდა აბსტრაქტულად ლაპარაკობდა იმ ხარვზე რაც ჩვენ ვაღიარეთ რაც იყო შეცდომა ჩვენ ყო ჩვენი ნუ ლაფსუსი ასე თქვა ჩვენ დაგვდევრობა შეიძლება რაღაც ну армиокет ყურებით კი ეს თუ ვაღიარეთ ეს ამაზე ჩვენ პრეტენზია ამაფრილი ყურადღებას იმაზე რაზეც ჩვენ პრეტენზია არ აქვს ну საქმელი რო არ ქონდათ არაფერი ამიტომ ჩვენ პირდაპირ გითხრეს ახლა გვაქვს გარკვეული ინფორმაცია გითხრეს რომ თქვენი მოხსნა უნდათ მორჩა პარტია კოალიცია თეთრებს არ უნდა მიეღოთ არჩევნებში მონაწილეობა ფაქტიურად გითხრეს იმ ხალხმა ვინც კომპეტენტურები არიან ზოგი დღესაც მუშაობს უბრალოდ ხოლოს რო ჩვენი სახელი და გვარი ახლა თქვათ არ გამოვიდეს ნუ უხერხულ მდგომარეობას ჩვენ არ მინდა რომ ჩავაყენოთ მოგვიდა ეს ინფორმაცია რომ ფაქტიურად ესეთი საქმე არც სააკაშვილიზოს არ ხდებოდა არც შევარდნაძეზოს არ მოხდარა და ხდება მესამე ხელისუფლება ხო ეს უკვე ეს მეორე ნუ შევარდნაძის ხელისუფლებას არ თვლი იმიტომ რომ იქ მოხდა რაღაც განსახურდია ეს ანუ ახალ ცვლილებები იყო ცოტა აი ახალი რაც ყველაზე დიდი ცუდი საფრთხეა ინა შეორნოს ხელისუფლებაშიც ჩემი პარტია მოხსნეს მაგრამ მაინც ისე გააკეთეს რომ იძულებულები გახდნენ რომ მამული დაეუბნებინა თარჩოვნებს ეს 95 წელს ვლაპარაკობ მე ამას ხო და აი რამდენი ვითარება იყო მაშინ კი და ძალიან რთული სიტუაციაში და მას ესე არჩევნებში მივიღეთ მონაწილეობა ეხლაც მაინტერესებს აი სააპელაციო სასამართლო რაზეზავს როგორ გადაწყვეტავს სწორედ ამ საკითხებს აი იმიტომ რომ პრეცედენტი ჩემ პარტიაზე უკვე იყო 1995 წელს და ახლა პრეცედენტი რა იქნება რომ მიაქცევენ ყურადღებას ამას ყველაფერს არ მიაქცევენ ყურადღებას ძალიან საინტერესო მოვლენების წინაშე ვართ ამას ასეთ შემთხვევაში მე პასუხს გაგცემთ უინსტონ ჩერჩილის სიტყვებით აბა როდესაც უინსტონ ჩერჩილს კითხეს თხოვეს რაღაც მოვლენებზე გაეკეთებინა პროგნოზი უც ბატონოვიჩო ჩერჩილმა თავი აერიდა და როცა დაუთხეს თქვენ თავი ვერდეთ რატომ და ხა ვიტყვით უინსტონ ჩერჩილს რომ პოლიტიკოსი უნდა გაიგოს პროგნოზი თუ რა მოხდება მაგრამ მე უნდა დაასაბუთოს თუ რატომ არ მოხდა ეს ეს ამას ამ შემთხვევაში მე თავს მე უინსტონ ჩერჩილი არა ამიტომ მე ვერ პროგნოზს ვიტყვი და მე რა ბარომიცია ჩემიობ სიტყვების უარყოფა თუ რატომ ну амито процесები დამდგენ საინტერესოა ჩვენ ყოველ შემთხვევაში ამ პროცესებისთვის და ჩვენი თავდამჭერები მზად არიან რომ ამ პროცესს მივყვეთ ბოლომდე და ნახოთ სადამდე განვითარდება რამდენი პარტია მოყვება კიდე რამდენს მოხსნიან თუ იმას მოხსნიან ну ეხლა თქვენ კარგად მოიხსენებათ რომ ეხლა ბევრი პარტია უკვე მუშაობს თქვათ დეპუტატობის კანდიდატების დასახელებაზე საინტერესოა ეს პარტიები რომელიც ერთკაციანი პარტიებია და ორკაციანი პარტიები როგორი დეპუტატობის კანდიდატი ეყოლებათ მანციებში ძალიან საინტერესო პროცესია და თითით არის რა თქმა უნდა უკაც მოიხსენებათ რომ იყო განს პრეცედენტები თუნდაც 20-20 წლის არჩევნებზე როდესაც ბოლოწუთს ერთ-ერთ პარტიას სია ჩამოეშალა ხო რამდენზე საინტერესო პროცესები განვითარდება მე იმიტომ რომ პირველი დარტყმა მეიღო კოალიცია თეთრებმა, რომელიც ფაქტიურად მათი სურვილია, რომ არჩევნებში არ მოიღოთ მონაწილეობა. ნახოთ, ჩვენ მაინც ვაპირებთ ჩვენი სიტყვისთვას, თუ რამდენად გამოვა ნახავთ, იმიტომ რომ რამდენად ფაქტი არის, რომ კოალიცია თეთრებს ებზვიან საპარლამენტო პარტიები. ნახოთ, მე ესე ჩავთვლი პირდაპირ, იმიტომ რომ არცეც არ უნდა რომ კოალიცია თეთრება მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. ეხლა მოდით ეხლა ბატონთან რომ ვიყოთ რეალისტები და ეხლა ნუ შეხედოთ ჩვენ შესაძლებლობა. ჩვენ ეხლა ძალიან კარგად გვესმის რომ ჩვენ თქვათ მართლმადიდებელ პარტიას ვერ გავუსწორებოდით. არ გვაქვს იმ ხელა რესურსი, არც ფინანსური, არც ნუ კონკრეტულად ფინანსური რესურსი თუ გვექნება, შეიძლება მაგაზე ძლიერები ვიყოთ. არ გვაქვს არც ის რესურსი, თქო რომ ხა თქვენ ისიც კარგად გვაქვს რომ ხმათა უმრავლესობას აიღოს არსებული მართული პარტია, მაგრამ ჩვენ ჩავაჩოჩებდით ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას, ნეგატიურ რადიკალურ ოპოზიციას, ეს ნაციონალური მოძრაობა, გირჩები, კლელო და ასე სხვა.
ნადამამ შემთხვევაში უკვე რა არის თვით ახლა ჩვენ მათ შეიძლება იმათ წარმოადგენებიც არიან ხა ცეცხლში არის შეიძლება იყო რა ასე შეთანხმება მე ხა თავს ვერ დავდებ და ვერ ვიტყვი გინდა თორეს ასე მე უკვე ვიტყვი ჩემს მოსაზრებას შესაძლოა იმიტომ რომ ხო თქვა იგივე მართო პარტია შესაძლოა უფრო აწყობდეს რომ ეს ყავდეს რადიკალურ ოპოზიციას იმიტომ რომ იტყვა აი თქო რო იყავით 9 წელის და სულ თავში თითის ქნევა აი თქვენაცი გააკეთეთ მაგრამ ჩვენ ხა ვერც თქვენ ვერც მე ვერც ვერც ვერ დააბრალებთ იმას რომ თქვენ რაღაცა აკეთებდით უკანონოდ და შესაბამისად ხა მითმოსეს როდესაც არის კონკრეტული პროგრამა შეიძლება ამ არნოთ ამ კონკრეტული პროგრამის განხორციელება და როდესაც ბრძანეს რომ აი შეშჯობთ ამ პროგრამის თქვა შეშჯობთ იმ ხალხის ვინც მეტნაკლებად არ არის დამოკიდებული არავისზე ხო და სწორედ ამ მეცნიერთა კონგრესში არიან ეს ხალხი რომ არ არიან დამოკიდებული არც გრანტებზე არც საბიუჯეტო თანხებზე და ამიტომ შეეშინათ ახლა ეფიქრეს ამათ ახლა ეს აი ხალხი რომ წამოწიო წინ ამ მხარეს რასაც ჩვენ მოგოთ ჩვენ არ ვიქნებით აი რამ ხალხს ვაძლევთ ასპალეს და ამ ხალხს ვაძლევთ პარტიას და ეს ხალხი მოყოლება ჩვენ სიებში ამათ შეეშინათ ხო ამას ფაქტიურად ეფიქრეს რომ ძალიან დიდი ძალა გადავა ამ კოალიცია თეთრებთან და შეიძლება სწორედ პირველი და მეორე პარტია არა, მაგრამ მესამე პარტია ყოფილიყო კოალიცია თეთრები, რომელიც იქნებოდა საპარლამენტო პარტია და გარკვეული ძალა იქნებოდა. ამიტომ ეს ჩვენი განგარიშებით ჩვენ დაახლოებით 7%-ამდე ხმას ვიღებდით. დაახლოებით 7-დან 9%-ამდე ხო დასაუბარი, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ხალხი არის ჩვენ გვერდზე და მეცნიერთა კონგრესი და ცნობადი სახეები, სპორტსმენები, ცნობადი სპორტსმენები და ცნობადი სახეები არის ჩვენ გვერდზე, რომ მათ უკვე ძალა დაინახეს და მოდით ესე ვთქვა, ბატონოგია, რომ შეიძლება უკვე ასეც იყოს ახლა პრობლემები შევიქნას, ვიდრე სია ჩამოეშალათ, ხო? ახლა იმიტომ რომ მაგათ რო სია ჩამოეშალათ, მაგითვის ვამბობ, ხო? დიდი დარტყმას მიიღებდნენ სწორედ კოალიციაზე, ხო? ეს შედგენილი სია, რომელიც იქნებოდა, თქვათ, წასული და ეს ხალხი გამოვიდოდა და იტყოდა, რომ თქვენ რას აკეთებთ? ესეთ კოალიციას როგორ შლით? ალბათ მაგათ ეგ გაითვალეს, რომ ჩვენ უფრო დიდ დარტყმას მიიღებთ, ამათ რო პარტიული სია გამოაქვეყონ, იმიტომ რომ როგორი თქვენ კარგად მოიხსენებათ, რომ მაჟორიტარები აღარ არსებობს, მხოლოდ არსებობს პარტიული სია. ახლა მე მაგალითად ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავი, რომ გაუქმებული იყო მაჟორიტარული ოლქები და რატო? როდესაც ჯერ იყო 2012 წლის არჩევნებისთვის ამას მოითხოვდა ოპოზიცია მაშინდელი და მეორე უკვე ყოფილი ხელისუფლება. იმიტომ რომ ბატონებო რომ არიან თქო მე არავის მიმართ მე ყველა პოლიტიკურ პარტია მინდა დავადასტურო ყველა პოლიტიკურ პარტიას მიმართ არის ჩემი პატრიოტიზმი მაგრამ იმ სიაში შეიძლება ისეთი პიროვნებები იყოს ვის კონკრეტულ ვიღაცას მიუღებელი იყოს მაგრამ ის იყოს ამაფარებელი პარტიულ სიაში იყოს ამაფარებელი რამდენიმე თქო საზოგადოებრივ პატრიოტიზმ ადამიანის ზურგს მაგრამ შენ მაჟორიტარულ ოლქში შენ უკვე წარმოადგენ არა მარტო შენ პოლიტიკურ პარტიას, ვინც წარგადგენდა არჩევნებზე, არამედ შენ წარმოადგენ საკუთარ თავსაც. და ეს პისპირონება უკვე პასუხისგებელია ყოველ თავის სიტყვაზე, ყოველ თავის მოქმედებაზე. ეს აღარა პასუხისგებელი მარტო პოლიტიკურ პარტიის საკუთარ თავსაც წარმოადგენს ამომრჩეველს. და დღეს და ამომრჩეველს შესაბამისად უკვე ექნება საშუალება, ქონდა საშუალება თქვა, მე შეიძლება უხეშად სიტყვაზე პარტია მაჟორიტალურ ოლქში მივცე ერთი პარტიის წარმომადგენელს, მაგრამ თქვა ეს პიროვნება ჩემც არის და ეს მისი თვალსაზრისი უფრო ახლო, უფრო მისაღები, მაგრამ პროპორციულად შეიძლება მე მესამე პირს მივცე, მან სულ სხვა პარტიას მივცე ხმა. ამიტომ თქვენ უკვე ამის გარდა აქ არის კიდევ ერთი მომენტი, ერთი რაღაც უნდა თქვა, რომ ამით თქვენ ნაწილობრივ არგოთ ადამიანის უფლებებს და რა გქვით სიტყვაზე პიროვნებას აი თქვა თავიღოთ ბატონი აბსტრაქტული ბატონი პეტრე თქვა რომელსაც სურს წასვლა პოლიტიკაში და სურს იყაროს კენჭი რომელიღაცა კონკრეტულ ოლქში
მაგრამ ამის სამწუხაროდ ბატონი პეტრე უნდა წავიდეს გაწევრის პარტიაში, იქ უნდა მიახტიოს რაღაცა თქვათ, იქ არის თავის პარტიული ბოსები, თავის პარტიული ლიდერები, ისე ხარ, ჯერ ჩამაჩეთ, მე მოვდივარ. იგივე თქვათ საფრანგეთში, ეს ყველგან არის შენარჩუნებული, მოდით გავთქვით, ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში არის შენარჩუნებული მაჟორიტარული ოლქები. იგივე გერმანიაში არის შერული მაჟორიტარული პროპორციული ოლქები, იგივე საფრანგეთში არის შერული მაჟორიტარული და პროპორციული ოლქები. Ну ха, агар упитет ძველ დემოკრატებს ასე როგორც არის დიდი ბრიტანეთის შეერთებული შტატები, სადაც არის მარტო მაჟორიტარული ოლქები. ბატონო, მე პროდიუსერი ვატყობინებს, რომ ჩვენი საათერო დრო იწურება, ამიტომ მე უბრალოდ იმას ვეტყვი, ჩვენ ამომრჩევოს, თქვენ გულად გაიტეხოთ, ჩვენ გავიმარჯვებთ, ძალა ერთობაშია, ჩვენ ამბლად გავიმარჯვებთ. ჩვენ უკვე გამარჯვებულები ვართ, ჩვენ გამარჯვებულები ვართ იმით, რომ უკვე მათ დაინახეს საშიშროება კოალიცია თეთრების გავწარო. ეს უკვე გამარჯვებას ნიშნავს, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ მათ დაინახეს ახალი ძალა, ახალი ძალა მოდის და სწორედ ახალ ძალასთან მოუწევთ აუცილებლად ბრძოლა სწორედ შემდგომ ეტაპზე. ეს ყველაფერი ჯერ წინ არის, არ დამთავრებულა ეს პროცესები, პროცესები გაგრძელდება, უბრალოდ მანიც ეცოდინებათ უკვე, რომ ახალი კოალიცია, ახალი ძალა მოდის და ყველა ვალდებული იქნება სწორედ ამ კოალიციას გაუწიოს სწორედ ანგარიში და ვალდებულები იქნებიან. ჩვენ თქვენთანა ვართ, თქვენ გვერდზე ვართ, ერთად ვართ, მივდივართ, პროცესები გრძელდება, როგორც ავთქვი, აგერ ძალიან ბევრი ზალი შემოდეს ჩემთან, მესეჯები შემოდეს ჩემთან, ვერ ავდივართ უკვე პასუხი, იმიტომ რომ ბევრს აინტერესებს რა ხდება, როგორ მიდის საქმეები, რა გავაკეთოთ, რა შეგვიძლია, ჩვენ თქვენ გვერდზე ვდივართ. უბრალოდ საინტერესო ის იყო სასამართლო პროცესი, რომ ამდენი ხალხი ყავდა მოწმება ჩაწერო, ნამდვილად თვითონ გააკეთეს, ნამდვილად თავით გვერდზე იდნენ, ღამეების გაათენეს გვერდზე და ერთი სიტყვა არათქმევინეს, რომ აბა რა სიტყვით, ეხლა ცესკოში წარმოადგენელს არათქმევინეს, არც ერთ სიტყვა არ მისცეს და ეხლა თავისთავად მათ არ მისცემენ სიტყვას. კარგით, ბატონებო, ჩვენ გავიმარჯვებთ, იცოდეთ. ჩვენ ერთად ავარ, ძალა ერთობაშია, ჩვენ სხვა გზას ვირჩევთ, ამით გზას არ ვირჩევთ არც ქოცების, არც ნაცების, იმიტომ რომ ესენი 4 პლუს 1 უდრის 5 და შესაძლებელთა განანაცვლების ჯამი არ იცვლება. მალო თყურადღებისათვის შევხვდებით ძალიან მალე იგივე საინტერესო თემებით. მალო, კარგი ბრძანებოდეთ.